ჩვენ ამჟამად ჩვენს პროგრამაში მხოლოდ ერთ ანგარიშზე ვაკეთებთ ოპერაციებს. ჩვენ რომ მოგვინდეს აი ამ ანგარიშების დამატება, მოგვიწევს ეს ყველაფერი დავაკოპიროთ და თავიდან ესე გავხსნათ მეორე ანგარიში. დავწეროთ ნამბერ 2, მეორე მფლობელი, მეორე ბალანსი, მეორე ანგარიში გახსნილია თუ არა და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ჩვენ არ გამოგვადგება ძალიან ბევრი კოდი დაიწერება ეს მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე ანგარიში რომ დაიწეროს. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ცხოვრება გავიმარტივოთ აი ასე. შეგვიძლია იმის მაგალითად რომ ცალ-ცალკე ჩამოვწეროთ ეს მფლობელები, კარტის ნომრები და ბალანსი შეგვიძლია შექმნათ სია. სადაც იქნება ჩაწერილი ჩვენი მფლობელები, მაგალითად აქ იყოს ილუსტრა დავწერ გრიგოლი, ყავს გიორგი, ყავს მაგალითად გოგი და ასე ყავს მაგალითად 3G. ამას უწოდებს ჩვენ სიას. შეგვიძლია ანალოგიური გავაკეთოთ აქაც, გავხსნათ ოთხკუთხედი ფრჩხილები, ჩავწეროთ მაგალითად პირველი კარტის ნომერი, მეორესი იქნება რაღაცა სხვა, მესამეც რაღაცა სხვა. გავაკეთოთ ზუსტად ესე აი აქაც. გავხსნათ ჩვენი ოთხკუთხედი ფრჩხილები, 1800, აქ 900 და 40 იყოს. აქ მოდი გოგი და გავაკეთოთ, ხონდეს მარტო 20 ლარი. და ყველას ანგარიში იყოს გახსნილი. ანდა მოდი გოგიტას ანგარიში დავხუროთ. დახურული იყოს. ამიტომ ახლა რო გავხსნათ ჩვენი პროგრამა არ ემუშავებს. მოდი ვცადოთ აი გამოსატანი თან. ვერ გაიგეთ, რა მოხდა ახლა აქ? მანამდე ჩვენ ცვლადში მხოლოდ გვეწერა ერთი მნიშვნელობა, ანუ ან გრიგოლი, ან მფლობელი, ან სხვა ვინმე იქნებოდა. ახლა ჩვენ გვაქვს ჩამონათვალი. ჩვენ როდესაც აი ჩამოვიდეთ აქ, როდესაც ბალანს უნდა ჩამოვაჭროთ რაღაც თანხა, უნდა მოვნიშნოთ ვის ანგარიშს უნდა ჩამოვაჭროთ ეს თანხა. ანუ რადგან ეს უკვე არის სია, აი ამ ბალანსის შევიტანეთ აი ეს სია, ბალანსის მარჯვნივ უნდა დავუწეროთ ოთხკუთხედი ფრჩხილები და ავირჩიოთ მე რამდენი წევრს გვინდა რომ ეს თანხა ჩამოვაჭროთ. საერთოდ სიაში აცვლა იწყება 0-დან. ანუ ეს იქნება მე0 წევრი, ეს იქნება პირველი წევრი, ეს იქნება მეორე წევრი. ამიტომ თუ გინდა რომ გრიგოლის ანგარიშს გამოვაკლოთ რაღაც თანხა, მაშინ უნდა დავწერო აქ 0-იანი. და აქაც აი print balance, გრიგოლის ბალანსი მინდა. და აი აქაც ყველგან მივუწეროთ ეს 0-იანი. ახლა რომ ჩავთო ეს პროგრამა. ყველაფერი ჩვეულებრივად იმუშავებს. გავაგრძელოთ ტრანზაქციები, მოდი გავჩერდეთ. მოდი ახლა ჩვენს პროგრამაში ავარჩევინოთ ვისი ანგარიში და უნდა გამოვიტანოთ თანხა. გამოსატან თანხამდე და ამ while loop-ამდე საერთოდ დავწეროთ ესე. მომხმარებელი უდრის. და ეს იყოს input-ი და მივაწეროთ აირჩიეთ მომხმარებელი. და მოდი სანამ აი ამას დავწერთ, დავპრინტოთ ჩვენი მფლობელების სია. შეგვიძლია ჩვენი სიები ასე დავპრინტოთ ჩვეულებრივად, როგორც ყველაფერი სხვა. და ახლა ეს პროგრამა რო ჩავთვით, აი ჩვენი ლისტი, ჩვენი სია გამოიტანა გარეთ. და გვეშენოს აირჩიეთ მომხმარებელი. მაგრამ ჩვენ ამჟამად გვინდა რომ ეს input-ი იყოს რიცხვი. ანუ მე რამდენი პირველი მე0 წევრი იქნება ეს, ანუ მე0 ანგარიში, პირველი ანგარიში თუ მეორე, მოდი ჯერ რიცხვი ავიღოთ. და შემდეგ აი ამ ნულიანების მაგერად ჩავწეროთ აი ეს რიცხვი, რასაც ჩვენ შევიტანთ იმ input-ში. კონდეს აქ მომხმარებელი და მომხმარებელი. მოდი ჩავთოთ ეს და ავირჩიოთ ჩვენი მომხმარებელი და იყოს აი ჩვენი მეორე მომხმარებელი. ნუ მე0 და პირველი, გიორგი ავირჩიოთ. და გიორგის ანგარიშიდან გამოვიტანოთ თანხა. მოდი ჯერ ვეცადოთ ზედმეტი თანხის გამოტანა. გიორგის აქ 900 ლარი და ვეცადოთ 1000 ლარის გამოტანა და როგორც ხედავთ აი ანგარიშზე არის საკმარის თანხა. მინუსი რა თქმა უნდა არ გამოვატანინებს და დავწეროთ ახლა მოდი 200 ლარი გამოვიტანოთ. და დაგვრჩა შიდას. მოდი გავაგრძელოთ ეს ოპერაციები, გამოვიტანოთ 100 ლარი, გავაგრძელოთ, გამოვიტანოთ 300 და მოდი ახლა დავამთავროთ. ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი ნებისმიერი სია, აი მაგალითად მფლობელების სია და გამოვაკლოთ რომელიღაც ელემენტი. სიის შემდეგ რო დავწერთ წერტილს ამოაგდებს სხვადასხვა ფუნქციებს. ერთ-ერთი აქედან არის pop. pop ნიშნავს რომ ჩვენ ვშლით ელემენტ C-დან, ანუ მაგალითად ამოვშალოთ გიორგი. pop-ის ფრჩხილებში იწერება მე რამდენი წევრის ამოშლა გვინდა. ანუ ეს არის მე0, ეს არის პირველი და მოდი პირველი ამოვშალოთ. რომ ჩავთოთ ახლა ეს პროგრამა. აი დაგვიწერა მომხმარებლების სიაზე, ერთი არის გრიგოლი და მეორე გოგიტა. მოდი ეს გავთიშოთ. მეორენაირად შეგვიძლია ჩავწეროთ folder წერტილი remove და remove-ში ახლა მე რამდენი წევრი უნდა წავშალოთ, იმას კი არ ვწერთ.
არამედ აი უშუალოდ წერს დავწერთ, ანუ აი ამ დავწეროთ გიორგი. ნახავს გიორგის ლისტში და იმას წაშლის. მოდი ნახოთ ახლა ჩართოთ და ზუსტად იგივე გაკეთა, აი, გიორგი აღარაა ლისტში. ჩვენ ასევე შეგვიძლია დავამატოთ. დამატება იწერება როგორც აი append. და აქ უნდა ჩავწეროთ რისი დამატება გვინდა ამ სიაში. მაგალითად გია, დავამატოთ გია. და ხა ჩავაგდეს ანგარიში გია. მოდი გავშოთ ეს. მოდი ჩვენ სიაში ეს გიას დავამატოთ აგერ. მიცეთ თავისი ანგარიშის ნომერი და მიცეთ თანხა კონდეს 0. იყოს გაკოტრებული. ჩვენ ასევე შეგვიძლია ზრდის მიხედვით დავალაგოთ ელემენტები ლისტში. ამ შემთხვევაში ტექსტ დაალაგებს მისი აი ამ ასოების ასოების რაოდენობის მიხედვით. აი რომ დავწერო folder წერტილი სორტ. და რომ გავუშვა ეს კოდი, აი დამილაგე ჯერ არის გია, მერე გიორგი, გოგიტა და გრიგოლი. მოდი ახლა ამას გავთიშავ. სორტი ასევე შეგვიძლია გავუკეთოთ ჩვენს ანგარიშებს, აი balance წერტილი სორტ. და მოდი დავპრინტოთ folder-ის, ჩვენი მფლობელების გარდა ჩვენი ბალანსების სია. აგრეთვე დაალაგა ზრდის მიხედვით 0, 20, 900 და ასე შემდეგ. ჩვენ ასევე შეგვიძლია ლისტის ელემენტები ჩავანოსოთ. მაგალითად, ჩვენ რო ავიღოთ ჩვენი ბალანსების სია და მაგალითად ავიღოთ ჩემი აგერ არის მენულე, პირველი, მეორე და მესამე. მესამე წევს ავიღებ, გადავალ გიას ანგარიშში და შემიძლია ამას მნიშვნელობა შევცვალო. მოდით გაკოტრებული აღარ იყოს, მიცეთ 51 თეთრი. ჩავთოთ ახლა ეს და აი ჩვენს გიას ექნება 50 თეთრი ანგარიშზე. ჩვენ ასევე შეგვიძლია კონკრეტულ ადგილას ჩავსვათ ჩვენი ლისტის ელემენტი. ანუ მაგალითად მე რომ მინდა ლისტის დამატება, მაგრამ მინდა იყოს აი აქ თავში და არა ბოლოში. შემიძლია ავიღო ჩემი ლისტი, მაგალითად ჩვენი მფლობელების სია, დავწერო insert და ფრჩხილებში პირველი შემდა ჩავწეროთ მე რამდენი წევრი მინდა იყოს ჩემი ახალი ელემენტი. აი ამ შემთხვევაში მინდა თავში იყოს, ამიტომ დავწერო მენულე წევრი მინდა იყოს. დავწერო ძიმე და შემდეგ ეს ახალი ელემენტი. და ვარქვათ მოდი აი კიდე გელა. ჩავწეროთ ეს. აგერ ყავს ახლა თავში გელა, მერე გრიგოლი, გიორგი, გოგიტა და გია. მოდი კიდე სანამ ვორჩევით ამ ყველაფერს, აი ამ while ციკლში როდესაც დაიწყება, შევავსოთ ჩვენი ანგარიში გახსნილია თუ არა. ამიტომ დავწეროთ თუ ავიღოთ ჩვენი გახსნილების ცხრილი, თუ გახსნილი რომელი მოხმარებელიც მინდა. თუ ამ მოხმარებლის ანგარიში არ არის გახსნილი, დავწეროთ უდრის stars machine ეს ციკლი გავწყვიტოთ. მორჩეს პროგრამას. მოდი აბა ჩართოთ. აირჩიეთ მოხმარებელი, რომელსაც აქვს დახურული ანგარიში. გოგიტას აქვს მეორე წევრი, 0, პირველი და მეორე. და ახლა მორჩა პროგრამა. მოდი სანამ მორჩება, დავწეროთ print ეს ანგარიში დახურულია. და მოდი ბარემ აი აქ პატარა ის არის გავუკეთებ ეს. ჩავთოთ, ავირჩიოთ ჩვენი მოხმარებელი, გოგიტა და გოგიტას ანგარიში დახურული. და ამიტომ ტრანზაქციებს ვერ შევასრულებთ. ჩვენ ასევე შეგვიძლია ერთმანეთს დავუმატოთ სტრინგები. რას ნიშნავს ეს? მაგალითად, რო წერია აქ ეს ანგარიში დახურულია. ჩვენ შეგვიძლია ეს რაღაც დავწეროთ. ეს გამოტოვება პლუსი ანგარიში პლუსი დახურულია. და მივიღებ ზუსტად იგივე რა ქვია მაგას წარწერას. ავირჩიოთ ჩვენი გოგიტა, წერა ეს ანგარიში დახურულია. ასე შეგვიძლია დავწეროთ კიდე მეცა ეს ანგარიში დახურულია. დავწეროთ ჩვეულებრივად. ასე შეგვიძლია გავაკეთოთ მაგალითად იმ სლადებზე, რომლებიც სტრინგები არიან. მაგალითად, ავიღოთ ჩვენი მოხმარებლების სია და ავიღოთ ჩვენი ამჟამინდელი მოხმარებელი. და უთხრათ, რომ აი, როდესაც ანგარიში დახურული იქნება, მივუწოდოთ პირდაპირ მოხმარებელს. ამ შემთხვევაში გოგიტა პლუს ეს ანგარიში დახურულია. და მოდი აქ space დავუწერთ თავიდან, რომ ამათ შორის გამოტოვებული ადგილი იყოს. მე დავწეროთ ავირჩიოთ გოგიტა. და აი, გოგიტა ეს ანგარიში დახურულია. გითხრა აი ესე ჩვენმა პროგრამამ. მოდი ანალოგიური გავაკეთოთ ყველგან. ავიღოთ აი ეს კოდი, დავაკოპიროთ. აი აქ. ჩქალებამდე. ხო, აი ეს. ამ თანხის გამოტანა შეუძლებელია და აი აქერ ესეც ასე ანგარიშს არის საკმარისი თანხა. და მოდი აი ესე ჩავთოთ აბა პროგრამა. ჩეთ მოხმარებელი. პირველი მაგალითად, გავიტანთ 300 და დაწერა ჩვენი ბალანსი. მოდი ამ ბალანსთან ერთად მივუწეროთ ჩვენი მოხმარებლის სახელიც. აი ჩამოვიდეთ print ბალანსი რო წერია.
დავწეროთ აქ ზუსტად ის, რასაც წერან წერს. მაგრამ თუ დავაკვირდებით, ეს არ იმუშავებს. რატო არ იმუშავებს? მოდი ვნახოთ ახლა. ჩვენი მესამე მოხარე პარჩვით გია, გამოსატანი ახლა 0 და აი დაწერა რაღაცა ერორი. რატო დაწერა ერორი? ჩვენ აქ გვაქვს ტექსტური მონაცემი და ეს აქ რაც წერია, ეს არის რიცხვი. ამიტომ ტექსტს რიცხვს ვერ დავუმატებთ. ამიტომ შეგვიძლია ეს რიცხვი გადავაქციოთ სტრინგად. დავაწეროთ str წინ და ფრჩხილებში ჩავსვათ ეს მონაცემი. გავუხსნათ ახლა ეს, ავირჩიოთ გრიგოლი, ბევრი ფულის გამოტანა მინდა 300 და დაწერა გრიგოლი 600. ხა აქ აკლია გამოყენება, ამიტომ მოდი სანამ დავუმატებ ჩვენი ფლობელი სახელს ანგარიშს, დავწერა ეს რაღაცას. ფლობელი სახელს დამატებული ეს ცარიელი ადგილი და დამატებული სტრინგად ჩვენი ბალანსი. ჩავთოთ ახლა ეს. ავირჩიოთ გოგიტა. მაგრამ გოგიტას ანგარიში დაახლოებული ავირჩიოთ გიორგი და გამოვიტანთ 100 ლარი. აჰა. გიორგი 800. გავაგრძელოთ ტრანზაქცია, მოდი დავასრულოთ ჩვენი პროგრამა. მოდი ასევე აი ესეთ რაღაც გავაკეთოთ. მოდი ქვევით ამას დავუპრინტოთ ასევე გახსნილების წრილი. და ჩავთვით. ახლა დაგვიწერა ჩვენი ანგარიშების სახელები, ამდენი თანხა გვაქვს და გახსნილია თუ არა ეს ანგარიშები. და დავუშვათ მე მინდა რომ ერთ ხაზზე გავწერო ეს ყველაფერი. აი მაგალითად დავწერო print. ავირჩიოთ ჩვენი ფლობელი. მოდი იყოს პირველი წევრი პლუს ეს ცარიელი ადგილი პლუს ჩვენი თანხა ანგარიშზე და პლუს კიდე გამოყენება პლუს გახსნილია თუ არა ეს ანგარიში, გახსნილი და მე-0 წევრი. და ანალოგიური გავაკეთო ყველა ანგარიშზე. ეს 1 2 3. აჰა. დავწერო აქ 1, აქ 2, აქ 3. და ასე ჩამოვუწერო სულ ყველას. ხა ჩვენ მეტი ანგარიში რო გქონდეს, რა თქმა უნდა, ეს კოდი ძალიან დიდი გახდებოდა. ამიტომ რა შეგვიძლია ამის გამოსასწორებლად. ის ბალანსის წინ უნდა დავუწეროთ სტრინგი, იმიტომ რომ რიცხვი არის. ხო და ესე გავუწერე სტრინგი ამ გახსნილების სიას, იმიტომ რომ ესენი არის ბულიანები. ანუ აჩვენებენ რამე ჭეშმარიტად, რომ სწორედ ეს გადავაქცია ტექსტად. მოდი ახლა ჩავთოთ, აი დაწერა გრიგოლი 1800 და გახსნილია. აი true. ესე ჩავამიწერა ყველგან. მაგრამ მე ბევრი ანგარიში რომ მქონდეს, რა თქმა უნდა, ძალიან ავირდავირები. ამიტომ მოდი ასეთი რაღაც გავაკეთოთ. დავწეროთ, შევქმნათ for loop. დავწეროთ for I in range. და ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი რომელიღაცა C-ს, მოდი ასე ვთქვათ, სიგრძე. ანუ რამდენი ელემენტია შიგნით. ანუ აქ არის 1, 2, 3 და 4 ელემენტი, ხო? ანუ 4 ანგარიში გვაქვს. ჩვენ აქ შეგვიძლია დავწეროთ holder და ეს len. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ რამის სიგრძე ნახოთ აი ამ len ფუნქციით. ანუ შეგვიძლია დავწეროთ len და შემდგომ ჩავწეროთ რის სიგრძე გვაინტერესებს. ამ შემთხვევაში ჩვენ გაინტერესებს C-ის სიგრძე. ამიტომ ნახოთ ფლობელების სიგრძე. მოდი დავპრინტოთ ეს I. ჩავთოთ ეს და დაგვიწერა 1 0 1 2 3. ანუ 4 ანგარიში გვაქვს ჩვენ. მოდი ყოველი ანგარიშისთვის აი დავაკოპიროთ ეს პრინტი. ჩავაპეისტოთ აი აქ. და ნულიანის მაგერად დავწეროთ აი ეს I. მე რამდენი წევრიც იქნება. აჰა. და ეს პრინტები სულ წავშალოთ. მოდი გავუშვათ ეს კოდი და ის ზუსტად გააკეთა ის იგივე რასაც წინაზე აკეთებდა. ჩვენ ასევე შეგვიძლია for loop-ში დავწეროთ ესეთი რაღაცა. დავუშვათ აი დავწერო აქ for I in number. ანუ ეს ახლა ყოველ ელემენტს აიღებს აი ამ ლისტიდან. ანუ დაიწყოს ჯერ პირველ ამ ანგარიშს აიღებს, მეორე სვლაზე ამ ანგარიშს, მესამე სვლაზე ამ ანგარიშს და ასე შემდეგ. ანუ როდესაც ასე უწერთ ლისტში, ან for I in I am C-ში. მაშინ ყოველი ლისტის ელემენტს ამოიღებს loop-ში. ანუ მოდი რომ დავპრინტოთ, უკეთ გავიგებთ რა ხდება. დავპრინტოთ ეს და აი, ეხლა რა მოხდა? ყოველი ანგარიში ამოიღო იმ ლისტიდან.